ცნობით ჩემო თოჯინო ალენ დელონი ეძღვნება რომი შნაიდერს C'est étrange. Je ne sais pas ce qui m'arrive ce soir. Je te regarde comme pour la première fois. Mes chènes zinares crétaux. Mes chènes tanoir. Chènes sasikudelos arrêtseltan. Chènes chavtsitel grdzeli tunika gatsui amukarguli zedanatsilit. Koni qwavilebit amukarguli. Magram memata ruqoreb. Mes chènes geubnebi. Adio. შვიდობით. ეს ყველაზე ხანგრძლივი გამოთხოვება ამ ქვეყნად, ჩემო თოჯინო. Adieu. Nous sommes tous dans le noir. Si tu n'existes pas, au moins fais-le savoir. Adieu. Je n'ai plus de questions. Mes yeux sont abîmés, mon cœur perd la raison. ჩემო თოჯინო, მე ყოველთვის ასე გეძახდი. ყვავილებს კი არა, მხოლოდ შენ სახეს დავცქერი და ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი ხარ. ალბათ არასოდეს ყოფილხარ ისეთი ლამაზი, როგორც ახლა. კიდევ იმაზე ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში პირველად ხედავ ასე მშვიდს და მხიარულს. ასე მგონია ვიღაცის ნაზმა ხელებმა ყოველგვარი მხელვარება და შიში წაშალა შენი სახიდან. მე შენ მძინარეს ხედავ. მე უბნებიან, რომ აღარ ახარ. იქნებ შენ სიკვდილში მე მემიწვის ბრალი. ამ შეკითხვას მხოლოდ იმ არსების წინაშე უსვამენ საკუთარ თავს, ვინც უყვარდათ და ისევ უყვართ. თავდაპირველად ამ გრძნობის ტყვეობაში ექცევი. მერე ყველაფერი თავის ადგილზე დგება და აღიარებ, რომ ამ სიკვდილში დამნაშავე არა, მაგრამ პასუხის მგებელი კი ნამდვილად ხარ. დიახ, პასუხს ვაგებ შენ სიკვდილზე. ჩემს გამო შეწყდა იმ ღამით შენი გულის ზემო. ჩემს გამო, რადგან ამ 25 წლის წინათ იმიტომ მიპოვეს, რომ შენი პარტნიორი ყოფილიყავი კრისტინაში. შენ ვენიდან უნდა ჩამოსულიყავი, მე კი პარიზის აეროპორტში გელოდი ყვავილებით ხელში, რომლებიც არც კი ვიცოდი, როგორ უნდა დამეჭირა. პროდიუსერებმა გამაფრთხილეს, როგორც კი ის თვითმფრინავის ტრაპზე დაეშვება, მისკენ გაეშურეთ და ყვავილები მიართვითო. დამეც გონება ჩლუნგივით ვიდექი ყვავილებით ხელში, ფოტორეპორტიორების ალყაში მოქცეული და შენ გელოდი. თვითმფრინავიდან გამოხვედი. მე შენსკენ გამომემართე. შენ დედას კითხე. ვინ არის ეს ყმაწვილი? მან გიპასუხა. ალენ დელონი უნდა იყოს, შენი პარტნიორი. ამის მეტი არაფერი მომხდარა მაშინ. არც სიყვარულის ელდა დაგვცემია, არა. მერე ვენაში ჩამოვედი, სადაც ფილმის გადაღებას აპირებდნენ. ჩამოვედი და გაგიჟები შემიყვარდი, შენ შეგიყვარდი. მერე ხშირად გვიკითხავს ერთმანეთისთვის, მე უფრო ადრე შეგიყვარდი თუ შენ? ჩვენ დავითვლიდით 1, 2, 3 და ერთდროულად პასუხობდით არც მე და არც შენ, ორივეს. ღმერთო ჩემ, როგორი ახალგაზრდები და ბედნიერები ვიყავით მაშინ. გადაღებები დამთავრდა. მიგითხარი, წამოდი ჩემთან ერთად საფრანგეთში და იქ ერთად ვიცხოვროთ. მაშინ მე მიპასუხე, მე მინდა შენთან ერთად ცხოვრება საფრანგეთში გახსოვოს. შენი ოჯახი, მშობლები აღშფოთდნენ. მთელი ავსტრია და გერმანია ბობოქრობდა. ისინი უზურპატორს, ბავშვების გამტაცებელს მიწოდებდნენ. მე ხომ მათ დედოფალი მოვტაცე. ფრანგმა ერთი სიტყვაც რომ არ ვიცოდი გერმანულად, უგიტაცე შენ თოჯინა, რომელმაც ასევე ერთი სიტყვაც არ იცოდი ფრანგულად. დასაწყისში უსიტყვოდ გვიყვარდა ერთმანეთი. შევყურებდით ერთმანეთს და ვიცინოდით. შენ თოჯინა იყავი, მე კი პეპე მერქვა. რამდენიმე თვის შემდეგ კვლავ არაფერი გამიგებოდა გერმანულის. შენ კი ფრანგულს ისე დაეუფლე, რომ ერთად ვითამაშეთ ლუკინოვის კონტის სპექტაკლში საფრანგეთის თეატრის სცენაზე. ვისკონტი ამბობდა, რომ ჩვენ ერთმანეთს ვგავდით, რომ ორივეს ერთნაირი ვე გქონდა ძარბებს შორის, ამიტომ შიშსა და გაბრაზებას ერთნაირად გამოვხატავდით. ვისკონტი ამას რემბრანტის ვეს უწოდებდა, რადგან როგორც იგი ამბობდა, ამგვარი ვე მხატვრის ავტოპორტრეტებზე აშკარად იყო გამოსახული. მე შენ მძინარეს ხედავ.
Рембрандтის ვესრულიად წაშლილა. ახლა აღარაფრის გეშინია. აღარავის ელი დაძაბული მოლოდინით აღარც ვინმე მოგდევს. ნადირობა დამთავრდა. ახლა შეგიძლია დაისვენო. ისევ და ისევ გიყურებ. მე ხომ ზედმიწევნით კარგად გიცნობ. ვიცი ვინ ხარ. ვიცი რატომ მოკვდი. შენს ხასიათსაც კარგად ვიცნობ. იმათ სხვებს კი ვპასუხობ, რომ ის ხასიათი მხოლოდ მისი ხასიათი იყო, ეს არის და ეს თავი დამანებეთ. სულ ადვილი იყო შენთვის გულისკენა, შენ ხომ ბავშვი იყავი, ნამდვილი ბავშვი, რომელიც სწრაფად, ზედმეტად სწრაფად გახდა ვარსკვლავი. სწორედ ამით შეიძლებოდა ერთი მხრივ შენი კაპრიზების, წინასწარ გაუთვალისწინებელი ქცევების, ყოველთვის სამართლიანი, საიმედო, მაგრამ მაინც ბავშვური ხასიათის, ხოლო მეორე მხრივ შენი პროფესიული ავტორიტეტის ახსნა. შენის ბავშვი იყავი, რომელმაც არისო და ვის ეთამაშებოდა, რას ეთამაშებოდა და რატომ ეთამაშებოდა. ამ წინააღმდეგობებში შენი დაფარული შიში და უბედურებაც მშხავნდებოდა. მით უფრო რომ რომი შნაიდერი იყავი, გაფურჩქვნის ხანაში მყოფი მგრძნობიარე და ტემპერამენტიანი რომი შნაიდერი. როგორ აუხსნა მათ, ვინ იყავი შენ და ვინ ვართ ჩვენ, მსახიობები? როგორ უნდა გააგებინო მათ, რომ ჩვენ ჩვენი თამაშით, ინტერპრეტაციებით, სხვად გარდასახვით ხშირად თვითონაც შეშლილებს ვემსგავსებით? როგორ აუხსნათ მათ, რა რიგ ძნელია სანახევროდ გავლილ გზაზე წონასწორობისა და ხასიათის სიმტკიცის შენარჩუნება? ეს წონასწორობა, როგორ უნდა მივახციოთ მას ჩვენ ჟონგლიორებმა, კლოუნებმა, ტრაპეციაზე მომუშავე ცირკის მსახიობებმა, რომელთა დიდება პროჟექტორების შუქით არის გაცისკრონებული? შენ ამბობდი, არ ვიცი, როგორ უნდა მოვიქცე ცხოვრებაში, ფილმში კი ყოვლის შემძლე ვარ. არა, სხვები ნამდვილად ვერ გაიგებენ იმას, რომ რაც უფრო მომზადებელი ხარ ცხოვრებისთვის, მით უფრო დიდი მსახიობი შეიძლება იყო. გარბო, მერლინი, რიტა ჰეივორდი და შენ. ახლა როცა შენ ისვენებ, მე კი შენ შორი ახლოს ვტირი, მინდა ხმამაღლა ვიყვირო. არა, არა, ეს საშინელი პროფესია ქალისთვის არ არის მოგონილი, მე ეს ვიცი. რადგან კაცი ვარ, რადგან ის ვარ, ვინც შენ ყველაზე ახლოს გიცნობდა. შენი ყველაზე უკეთეს მუდა. რადგან მეც მსახიობი ვარ. ჩვენ ორივენი ერთ რასას ვეკუთვნოდით. ჩემო თოჯინა. ერთ ენაზე ვლაპარაკობდით, მაგრამ მე მამაკაცი ვარ. იმათ სხვებს არ ძალუც ჩვენი გაგება, მსახიობებს დიახაც, მაგრამ იმ სხვებს კი არა, ამის ახსნა შეუძლებელია. ისინი ვერასოდეს გაიგებენ იმას, რომ შენნაირი ქალი ამის გამო შეიძლება მომკვდარიყო. ამბობენ, რომ შენ მითი იყავი. დიახ, ეს ჭეშმარიტი დადასია, მაგრამ მითი ხომ მხოლოდ ფასადია, ანარეკლი, გარეგნული მხარე. მითი ხან მეფეა, ხან პრინცი, ხან სისი, ხან თოლია. საღამოობით მითი ცხომ შინ ბრუნდება. შინ ის კი მხოლოდ რომია, ქალი, ვისი ცხოვრებისაც არაფერი გაიგებათ, ვისაც ცუდად ექცევიან, ვისაც გაზეთები ცუდად წერენ, ვისაც გამუდმებით დევნიან და მარტოობაში მითი თანდათან შიშად იქცევა. რაც უფრო ღრმად იჭრება ეს შეგნებაში, მით უფრო ცდილობენ ალკოჰოლსა და ნარკოტიკებში ეძიონ შვება. თანდათან ყველაფერი ეს ჩვეულებად იქცევა, მერე ცხოვრების წესად, ბოლოს კი გარდაუვალ აუცილებლობად ყალიბდება. შენ უკვე ვეღარ აღწევ თავს მის ტყვეობას. და ერთ მშვენიერ დღეს განაწამები, გაცვეთილი გული ჩერდება, რადგან იგი ძალიან დაიღალა და მეტი აღარ შეუძლია მუშაობა. მას ასე უმოწყალოდ ექცეოდნენ. ის კი გული იყო, ერთი პატარა ქალის გული, ვინც ამ ავბედით საღამოს ჭიქას უჯდა. ამბობენ, რომ შენ იმ სასოწარკვეთილებას ემსხვერპლე, რაც დევიდის სიკვდილმა მოგიტანა. არა, ადამიანები ცდებიან, შენ ამას არ მოუკლიხარ. დევიდის სიკვდილმა მხოლოდ ბოლო მოგიღო. ლორანისთვის, შენი ცხოვრების ბოლო და საოცარი თანამგზავრისთვის გითქვამს. ასე მგონია გვირაბი დამთავრდა და გასასვლელს მივაღწიეო. ეს მართალია, შენ ცხოვრება გინდოდა, სიცოცხლე გიყვარდა. ისიც მართალია, რომ შაბათს გარიჟრაშზე შენი გვირაბის დასასრულიც გამოჩნდა. შენ ხომ ერთადერთმა იცოდი, რომ ეს ნამდვილი გვირაბის დასასრული იყო. რაბდა უბდად გწერ, უწესრიგოდ, ჩემო თოჯინა, შენ ასე აგრესიულს და ტკივილით სავსეს.
შენ არ გესმოდა და არ ეთანხმებოდი თამაშის იმ წეს რომ შენი ცხოვრებაც იმ საზოგადოების კუთვნილება იყო ვინც სხვებში გამოგარჩია და კუმირად გაქცია შენ უარყოფდი ამ თამაშს და საერთოდ ყოველგვარ თამაშს რაც ჩვენს პროფესიას მუდამ თანახლავს თავს იწამებდი პირადი ცხოვრება ძალმომრეობის მსხვერპლად მიგაჩნდა მუდამ იმ ნადირევით იმ ფურირემევით იყავი შემართული რომელსაც უკან მონადირეები მისდევენ იცოდი კარგად იცოდი რომ რასაც ბედის წერა ერთი ხელით გაძლევდა მეორე ხელით უკან გართმევდა ხუთ წელზე მეტხანს ვიცხოვრეთ ერთად შენ ჩემთან ერთად მე შენთან ერთად შემდეგ ცხოვრებამ ჩვენმა ცხოვრებამ გაგვყარა მაგრამ ხშირად ვურეკავდით ერთმანეთს უფრო სწორედ ერთმანეთს ვეხმიანებოდით ბოლოს 1968 წელს იყო ფილმი აუზი კვლავ მოუწებნეთ ერთმანეთი რომ ერთად გამოშავა გერმანიაში ჩამოგაკითხე გადაღებებზე წამოსაყვანად იქ შენი ვაჟი დევიდი გავიცანი იმ ფილმის შემდეგ შენ დაიყავი ჩემი მე შენი ძმა ჩვენ შორის ყველაფერი სუფთა და ნათელი იყო ვნება აღარ იყო მასზე უფრო უკეთეს მაგრძნობამ მეგობრობამ დაესადგურა ჩვენ შორის მე შენ ცხოვრებაში მხოლოდ შიში და უბედურება იყო სხვები იტყვიან რა დიდებული მსახიობია რა ტრაგიკოსი მათ არ იციან რომ თვითონ შენ ხარ ტრაგიკული ქალი ვისაც ეს ცხოვრება ძალიან ძვირად უღირს არ ისმით რომ შენს ეკრანულ როლებში შენი პირადი დრამებია ასახული არ ისმით რომ იმიტომ ხარ საუკეთესო და გენიალური რომ ტრაგედია მუდამ შენს გვერდით ცხოვრობს რომ ყველა შენი როლი შენი პირადი დრამების ანარეკლია და თუ ანათებ მხოლოდ იმიტომ რომ თვითონ იწვი ჩემოთოჯინა ეს მარადეული ტკივილით აღსავს ეს შრომ შენთან ერთად ცხოვრობდი თუ შენს გვერდით დევიდის სიკვდილამდე არსებობდა პროფესია რომელიც გაიძულებდა თავი მუდამ წყლის ზემოთ გჭეროდა შემდეგ დევიდი წავიდა და პროფესიაც აღარ გშველოდა მე არც შენი წასვლა გამკვირვებია ამ ქვეყნიდან იცი რამ გამაოცა ყველაზე მეტად იმან რომ თავი არ მოგიკლავს რომ გული გაკისკდა მე ვთქვი სწორედ ესა გვირაბის დასასრული მე შენ წინარეს გხედავ შენი ძმა ვოლფი და ლორანი ოთახში შემოდიან ვოლფს ვესაუბრები ვიგონებთ ჩემს სახლ სოფელში დობერმანებს რომლებმაც ასე შეგაჩინეს ვიგონებთ სხვა ამბებსაც 20 წელზე მეტი გავიდა მას შემდეგ ვოლფი მაშინ 14 წლის იყო მე 23-ის შენ კი 20-ის ბევრი ვიცინეთ როცა საფრანგეთში რომი შნაიდერის თაყვანის მცემელთა კლუბის პრეზიდენტის მობრძანება გვაუწყეს და ახალგაზრდა სათვალიანი და ძალიან მორცხვი გოგონა გამოგვეცხადა მას ბერნადეტა ერქვა პარიზში დაბრუნებისთანავე დაურეკეთ იგი ჩვენი პირადი მდივანი იყო 6 წლის მანძილზე ის ახლაც ჩემი მდივანია მე შენ ძინარეს გხედავ ჯერ კიდევ გუშინ ცოცხალი იყავი შინ დაბრუნებისას ლორანისთვის გითქვამს დაიძინე მეც მოგვიანებით მოვალ ცოტა ხანს დევიდთან დავრჩები და მუსიკას მოუსმენო ყოველ ღამე ამბობდი ამას რადგან ძილის წინ მარტო სკინდოდა მკვდარ შვილზე მოგონებებთან დარჩენა შენ დაჭექი ქაღალდი და ფანქარი აიღე და სარასთვის ხატვა დაიწყე ხატავდი შენი პატარა გოგონასთვის სანამ გულმა არ გიმტყუნა ასე ლამაზი მდიდარი სახელგანთქმული რა გინდოდა მეტი სიმშვიდე და ცოტაოდენი ბედნიერება მე შენ წინარეს გხედავ მე ისევ მარტო ვარ საკუთარ თავთან მე შენ მიყვარდი შენ მეგიყვარდი მე გაქცია შენ ფრანგ ქალად ფრანგ კინოვარსკვლავად დიახ ეს ჩემი დამსახურებაა
და ეს ქვეყანა საფრანგეთი, რომელიც შენ ჩემს გამო შეიყვარე, შენი სამშობლო გახდა. ვოლფმა გადაწყვიტა, მას ლორანმაც უთხრა, რომ ეს შენი სურვილიც იყო, რომ აქ დარჩები და სამუდამო სასუფეველ საფრანგეთის მიწაში პოვებ. 2-4 დღეში შენი შვილი დევიდიც აქ იქნება. იმ პატარა სოფელში, სადაც სახლი შეიძინა, აქ აპირებდი ცხოვრებას ლორანთან და პატარა სარასთან ერთად. აქ დაიძინებ სამუდამოდ, საფრანგეთში, ჩვენთან ახლოს, ჩემთან ახლოს. მე ვიზრუნებ შენს ბოლო მოგზაურობაზე ბოასიმდე, რათა შენი ოჯახი და ლორანი ამ საზრუნავისგან გავათავისუფლო. მაგრამ მე არც ეკლესიაში მოვალ და არც დაკრძალვაზე. ვოლფსა და ლორანს ესმით ჩემი. შენ კი შენ გთხოვ მაპატიო. შენ გამიგებ, რომ ამჯერად ვერ დაგიფარავ ადამიანთა ბრბოსგან, ვერც იმ სპექტაკლისგან, რომლისაც მუდამ გეშინოდა. მაპატი, მე მოგვიანებით მოვალ შენთან და ჩვენ მარტონი დავრჩებით. ჩემო თოჯინავ, ისევ და ისევ გიყურებ. მინდა ჩემ მამზერამ გსთან თქოს. ისევ მინდა გაგიმეორო, არასოდეს ყოფილხარ ასე ლამაზი და მშვიდი. მე შენთან ვარ. შენგან ცოტაოდენი გერმანულიც ვისწავლე. ახლა გეუბნები. იხლებედი. ჟიტემ. მიყვარხარ ჩემო თოჯინავ. მაპუპელ. ალენი. ალენ დელონი. გამოსათხოვარი წერილი რომი შნაიდერს. ჟურნალი პარი მატჩი. 1982 წლის 11 ივნისი. ტექსტს კითხულობდა ბექა ელბაკიძე. რედაქტორი ნათია ზარიძე. ხმის რეჟისორი ალექსანდრე ღონყაძე. პირველი რადიო 2009 წელი. Si tu n'existes pas, au moins fais-le savoir. Adieu, il y a tant de questions. Mes yeux sont épuisés, mon cœur perd la raison. Adieu, nous sommes tous dans le noir. Si tu n'existes plus, au moins fais-le savoir. Adieu, il se réclame de toi. Dis-leur que ce n'est pas toi qui a voulu tout ça.